ჩვენ თბილისი ვედინგ ფეირზე ვიმყოფებით, სადაც მოგცემენ რჩევებს თუ როგორ უნდა მოვაწყოთ ჩვენთვის სასურველი ქორწილი. თბილისი ვედინგ ფეირს წელს უკვე მე-6-ად ვატარებთ ილიას ბაღის სივრცეში, როგორც დახურულ ასევე ღია სივრცეში. ყოველწლიურად, რადგან ღონისძიება აქვს სასოფლო ახალისა და გასართობი იყოს, სწორედ ამიტომ გაჯერებულია აქტივობებით, ყავს დიჯეი, ასევე ორკესტრი, რომელიც განწყობას უქმნის მომსვლელს, ასევე არის ყოველწლიურად გათამაშება, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია დარეგისტრირდეს და მიიღოს ჩვენს გათამაშებაში მონაწილეობა, სადაც უამრავი საჩუქარია. რჩევებს მიცემდით პატარ წრებს, როგორ უნდა გააფორმონ საკუთარი ქორწილი. დღესდღეობით აქტუალურია ძალიან ასეთი ბუმბულები, რომელიც ძალიან ტრენდულია. ასევე გვაქვს წარმოდგენილი გარე სივრცე ხელის მოწერის ცერემონია ტიფანის სკამებით. ეს სკამებიც გვაქვს რამდენიმე ფერში და რომელიც უ ძალიან უხდება გარე სივრცეს და ასევე შიგნით სივრცეს. მოკლედ ყველა პატარა ძალს ურჩევ, რომ არანაირად არ ინერვიულონ თავიანთ ქორწილზე. კარგად დაგეგმონ, მოიფიქრონ რა სურთ, თავისი გემოვნებით შეერჩიონ ფერები, ყვავილები, სხვადასხვა დიზაინი, დეკორაციები და რაც მთავარია მოგმართონ ჩვენ და სასურველ ბიუჯეტში ძალიან ბევრ სილამაზეს გაუკეთებთ. შიდა სივრცეში წარმოდგენილია საპატარძო ლოკაბები, ასევე როგორი უნდა იყოს ჩვენთვის სასურველი ქორწილის ტორტი, როგორი მაკიაჟი უნდა გავიკეთოთ და რა ტენდენციებია 2019 წელს მოდაში. ამიტომ მომწევით ნახოთ ვინ რას გვაქვს. ალბათ საპატარძლო და საქორწილო მაკიაჟი მაინც უფრო კლასიკური და ესეთი ნიუდი უნდა იყოს, მაგრამ 2019 წლის ტენდენციები მაინც უფრო რაღაც ფერები რო შეურიოთ, მკვეთრი. ძალიან ფრანგული სტილის მოდა მოდის, ამიტომ გთავაზობთ ლადუღეს ფრანგული ელეგანტური სადა და ძალიან დახვეწილი დიზაინი. ყოველთვის მოდა იცვლება და ყოველთვის ვირჩევ პატარძლებს, რომ აირჩიოთ ის კლასიკური ვერსიები, რომელიც წლების შემდეგაც იქნება ტრენდული და ამიტომ გთავაზობთ პასტელურ ფერებს. ეს ნაზი ვარდისფერი, ნაზი ბეჟისფერი. აგრეთვე ძალიან პოპულარულია ახლა ევროპაში, განსაკუთრებით საფრანგეთში, მსგავსი საჩუქრების ჩუქება ქორწილში სტუმრებისთვის. ეს შეიძლება იყოს როგორც მოსაწვევი, დაპრინტული პერსონალიზირებული მაკარონი, სპეციალურად ლადო, ესეთი ლამაზი უთებში.